რა თქმა უნდა, მთელი საქართველო ელოდება ამ ადამიანის გამოჩენას და აინტერესებს თუ რას გვეუბნებიან პლანეტები. დიახ. მე არ ვიცი, გუშინ წავიკითხე ძალიან საინტერესო რაღაცა, რომ დღევანდელ დღეს 6 პლანეტა უნდა დაალაგდეს ესე ერთხაზე და ერთ კითხო სოფიობზე კავშირი. და როგორ მოქმედებს ეს დაალაგება ჩვენზე? ჯერ საერთოდ ნამდვილია თუ არა ეგ უნდა ვკითხო. კითხე. სოფია, მართლა ეგრეა? დიახ, ფიქსი არ არის, ის კითხავს. მაგრამ სულაგდებიან, მაგრამ ერთხასე? ასეთ თავმოყრას 2-ზე მეტი პლანეტის თავმოყრას ერთ ზოდიაქოს ნიშანში ასტროლოგიაში ქვეს სტელიუმი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ენერგიის კონცენტრაცია. თავისებური კოქტეილია, მოდი ესე გეტყვით. ოღონდ ეს კოქტეილი ვის მოეწონება, ვის არ მოეწონება ენერგეტიკულად, ყველა ადამიანს ძალიან ინდივიდუალურად იმოქმედებს. ესეც ასევე ინდივიდუალურია და ნამდვილად კი ბევრი პლანეტის თავმოყრა გვაქვს ჩვენ ამ ეტაპზე, ნამდვილად გვაქვს სტელიუმი, ეს ნამდვილად გეთახმები ესეა. ეს სტელიუმი არის ტყუპის ზოდიაქოს ნიშანში. და ყველაზე საინტერესო ამბავი კიდევ ის არის, რომ მიმდინარე კვირას ეს სტელიუმი ძალიან დიდ გავლენას მოახდენს ახალმთვარეობაზეც, რომელიც 6 რიცხვში გვაქვს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კვირაა, მინდა გითხრათ, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ივნისი ზოგადად ძალიან არაორდინალური თვე არის და ვერ დავახასიათებთ ისე, რომ ეს იქნება რაღაცა სტაბილურად, რაღაც ესეთი სტაბილური ეს არის, აი ესეთი ტალღებით, კარდიოგრამასავით, კი ესეთი ემოციურად ესე დატვირთული თვე და მიმდინარე კვირა გახსნის ძალიან მნიშვნელოვან ეტაპს. იმიტომ რომ აი ეს ზემოთ ხსენებული სტელიუმი, მოკლედ, რომელზეც ჩვენ ისაუბრე, ძალიან საინტერესოა ეს ესეთი ინფორმაციები, რომ მოგიგროვებია. მომწონს მე ეს. ეს სტელიუმი მოქმედებს ახეთ რაზე. ყველაფერი ის, რასაც ამ კვირას ჩვენ გავაჟღერებთ სიტყვიერად, იმიტომ რომ ტყუპები ეს არის ვერბალიზაციის ფაქტორი, აუცილებლად ფასი დაგუჭდება მომავალში. მას ყველაფერს ექნება თავის ფასი. ამიტომ ამიმდინარე კვირის მანძილზე ყველაზე მნიშვნელოვანი არის დავაკვირდეთ შეთანხმებებს, რას ვამბობთ, როგორ ვამბობთ, იმიტომ რომ ტყუპები ძალიან ისეთი მარტივი ნიშანია, იოლი, ყველაფერს აიოლებს, იოლად უყურებს და ამ კვირის მანძილზე ბევრი ადამიანს ექნება სურვილი დაპირებები გასცეს იოლად, ან რაღაცას შეხედოს ის ძალიან მარტივად, რაღაც არ მექცეს ყურადღება, მაგრამ აი ახალმთვარეობის კვირა გვაქვს 6 რიცხვში, ახალმთვარეობა ზუსტად ტყუპის ზოდიაქოს ნიშანში იქნება. ამ სტელიუმს, ესე ვთქვათ, მკაცრი ცენზორივით, ესე ვთქვათ, უდგას კვადრატურაში სატურნი და სატურნი ეს ყველაფერი არის უკვე ზრდასრული პოზიცია. ესე იგი, ამას რომ ამბობ, შენ რომ ყველაფერს ფასი დაედება, მე ყოველთვის რამდენჯერას თქვი, მე ყოველთვის ფიქრობ დადებითად როგორ გამოვიყენო, დადებითად როგორ უნდა გამოვიყენო, აი რა, მაგალითიც ვერ მოყავს. ანუ სიტყვა უდრის საქმეს და შესაბამისად, რასაც ვამბობთ, რა დაპირებებსაც გავცემთ, რა ნამდვილს გადავდგამთ, როგორ ფიქრობთ, როგორ ვაზრობთ ხოთ შორის, იმიტომ რომ მარტო ლაპარაკი არ არის ენერგია, არის ჩვენი აზრები, იმიტომ რომ ჩვენი ფიქრების მატერიალიზაცია აუცილებლად ხდება, იცოდეთ. ეს ყველაფერი გარკვეული ფასი დაგუჭდება, ფასი კარგის და ფასი ცუდის. ამიტომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი კვირაა, რომელიც ძალიან ბევრ ამას ჩაუდებს საფუძვლად, ბევრ მოვლენას, რომელიც დაახლოებით 9 წლის შემდეგ უკვე ამის შედეგს დავინახავ და ამიტომ ამ კვირაში რასაც გავაკეთებ და რა შეთანხმებსაც მივახწევთ, თუნდაც რასაც ვისაუბრებ, რა ინფორმაციას მივიღებთ, როგორ გავაანალიზებთ, იმიტომ რომ არ დაგავიწყოთ კიდევ, რომ ძალიან არის მომატებული არასწორი ინფორმაციის ტირაჟირების ფაქტორიც და ნაჩქარევად გადაწყვეტილების მიღების ფაქტორიც ასევე, რომ რაღაც ინფორმაცია მივიღოთ, ჩვენ მე ნაჩქარევად მივიღოთ ასევე გადაწყვეტილებები. ამიტომ 12 ზოდიაქოს ნიშნის დაბადებულ ადამიანს ურჩევდი, რომ დავაკვირდეთ ინფორმაციას, სწორი კომუნიკაციას, ეცადეთ, რომ სიტყვებმა არ იმოქმედოთ თქვენზე და არ დაგიგდოთ თვით შეფასება, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ძალიან არის ასევე მომენტებული ადამიანური ურთიერთობების გართულება იწყება, ბევრად უფრო მეტად გართულდება და რა თქმა უნდა, ამას მე მივაქცევთ ყურადღებას. რა თქმა უნდა, ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით უნდა მივყვეთ და ძალიან საინტერესო ამბავი ის არის, რომ რამოდენიმე ზოდიაქოს ნიშანი მიმდინარე კვირის მანძილზე არის ზღვარზე, იმიტომ რომ მათი მართველები ზღვარზე დგანან და იცვლიან პოზიციას და ამითაც არის ეს კვირა სხვათა შორის ეს გარდამტეხი გამორჩეული. ვერძიც უნდა დაიწყო და ვერძის ნიშნით დაბადებული ადამიანებიც ზღვარზე დგანან მიმდინარე კვირის მანძილზე, იმიტომ რომ მათი მართველი პლანეტა მარსი, კვირის ბოლოს უკვე ემზადება შეიცვალოს პოზიცია. ვერძის ნიშნით დაბადებული ადამიანების ცხოვრებაში მინდა გითხრათ, რომ სრულდება რაღაცა
ემოციურად ცოტა რთული პერიოდიც შეიძლება ითქვას, ან გაურკვეველი პერიოდიც, პერიოდი, რომელმაც ისინი საბოლოოდ გაარკვეს საკუთარ თავთან. ზოგიერთი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც არის ვერძისნიშნით დაბადებული, წინა დღეების მანძილზე მაგალითად გართულებული იყო არჩევანი, ან ბევრი ადამიანი ვერძისნიშნით დაბადებული ალბათ იდგა პირველი არჩევანის წინაშე, ორ ადამიანს შორის, რაღაც ორ მოცემულობას შორის, ორ სიტუაციას შორის. შესაძლოა ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ თქვი, იყო მათთვის ცოტა მტკივნეული, ან არჩევანის გაკეთება იყო მტკივნეული, რაკა ვერძის მართველი მარსი ამ ეტაპზე უკვე შორდება შეერთებას ქირონთან. ეს იმას ნიშნავს, რომ შესაძლოა ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც ვერძის ნიშნით არის დაბადებული, იყო ბოლო ერთი კვირის მანძილზე ალბათ რაღაც სიტუაციები, რომელმაც პირდაპირ ასახვა პოვა თქვენს თვით შეფასებაზე, როგორ ხედავთ თქვენს თავს, შეიძლება ვიღაცისთვის იყო რაღაც წარსულის ჭრილობების გახსენებაც, გააქტიურებაც მაგალითად, მაგრამ საბოლოოდ გადაილახა უკვე ეს ღარი და აქედან გამომდინარე კვირის ბოლოდან ვერც ექნება საშუალება, რომ ტემპი შეანელოს. ცუდი ნამდვილად არ არის, თუმცა ძალიან ბევრ ადამიანს ასევე ვერძის ნიშნით დაბადებულს მოუწევს შეანელოს კიდეც ტემპი და ჩემი რჩევა იქნება, რაკა ჩემი თანამეზოდიაქოვები ზოგადად გამორჩევიან აქტიური და დინამიური ცხოვრების წესით სიყვარულით, კვირის პირველ ნაწილში დაგეგმეთ მაქსიმალურად ისეთ საქმეები, რომელიც თქვენგან დიდ ენერგეტიკულ დანახარჯებს მოითხოვს, იმიტომ რომ კვირის ბოლოდან მოყოლებული შესაძლოა თქვენ უბრალოდ დასწრება გინდოდეთ შეიძლება და უფრო მეტი სურვილი შეიძლება გაჩნდეს, რომ დაткვეთ უნდა ცხოვრებით. ასევე ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც ვერძის ნიშნით არის დაბადებული, რაკა პლანეტა მარსი ვერძის მართველი გადადის კუროს ნიშანში, კურო ვენერას ნიშანია, შემოდის ახალი ურთიერთობები, ახალი სასიყვარულო ურთიერთობები, პარტნიორული ურთიერთობები და შეიძლება იყოს ბევრად უფრო განსხვავებული თუნდაც კომუნიკაციის ხრივ, ვიდრე იყო აქამდე. ამიტომ თუ კი ვინმე ვერძის ნიშნით დაბადებულმა მტკივნეული გადაწყვეტილება მიიღო პირადი და პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, ერთი კარი დაიხურა და მეორე იწყება, იცოდეთ. იგივე ეხება პრინციპში ბიზნეს და პარტნიორულ ურთიერთობებსაც, იმიტომ რომ ასევე სოაკ ახალი პერსპექტივები მოდიოდეს და მიმდინარე კვირის მანძილზე ალბათ ეს უკვე გაჟღერდება, შემოთავაზებასაც მიიღებთ სავარაუდოდ. კარგად დაწონეთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შეიძლება იყოს დაკავშირებული გადაადგილებებთან, ბევრ კომუნიკაციასთან, ახალი ადამიანების გაცნობასთან, შესაბამისად აქედან გამომდინარე უკვე შეგიძლიათ იმოქმედოთ. კურას ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ადამიანებსაც შეეხებათ. ძალიან საინტერესო ერთი კვირა აქვთ, მინდა გითხრათ კუროებსაც და სასწორის ნიშნით დაბადებულს, რა თქმა უნდა სასწორთან ეძმიან. პლანეტა ვენერა მიმდინარე კვირის მანძილზე აკეთებს შეერთებას ზესთან. ეს არის ასტროლოგიის ერთი ასპექტი, რომელსაც ვეძახით დაწვას, იწვება. მოკლედ ცუდი არაფერია, დამიჯერეთ, არ შეგაშინოთ დეფინიციამ. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც კუროს ნიშნით არის დაბადებული, ეგრეთ წოდებულ refresh-ს გაივლის, რომელიც შეეხება ურთიერთობებს. შესაძლებელია საბოლოოდ აგეხილოთ თვალი და მიხვდეთ კონკრეტული ადამიანი გჭირდება, და გჭირდება ურთიერთობებში, რატომ იტანჯავდით თავს უნდაც მაგალითად. და ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც ასევე კუროს ნიშნით არის დაბადებული, მიდის ისევ და ისევ გარკვეული განახლება ფინანსური ხაზის კუთხით. და შესაძლებელია მაგალითად ძალიან სწრაფად შეიცვალოს თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ბევრი სიტუაცია შეიძლება შეიცვალოს უნდა სწრაფად, რა თქმა უნდა დადებითად, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ შეიძლება ზოგიერთ ადამიანმა, რომელიც კუროს ნიშნით არის დაბადებული, უბრალოდ გადააფასოს რა მიაჩნდა აქამდე ფასეულად, რა შეხარჯავდა საკუთარ რესურსს, თუნდაც ადამიანურს, არა მხოლოდ ფინანსურს, და მარტივად შეიძლება შეხედოს ძალიან ბევრ ამას და მიხვდეს შეიძლება, რომ რაღაც კონკრეტული ნივთების, ცხოვრების წესის გარეშე გაძლება არა თუ შეუძლია, საბოლოო ჯამში შეიძლება მიხვდეს, რომ სულ არ ჭირდებოდა მას ეს ყველაფერი და ამძიმებდა კიდეც და გამარტივდებით, ძალიან გამარტივდებით და ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გაცნობიერებით მოხდება ეს ყველაფერი და მიხვდებით, რომ ბევრი რამე და ვინმე გამძიმებდათ და შეგიძლიათ უკვე დატოვოთ წარსულში. ეს არის უბრალოდ პრინციპი მზის და ვენერას შეერთების ამ ეტაპზე ტყუპის ზოდიაქოს ნიშანში. თავად ტყუპებს რა შეეხებათ, აქაც არის ძალიან საინტერესო პრინციპი, იმიტომ რომ ვერცთან ერთად ტყუპის და ქალწულის ნიშნით დაბადებული ადამიანები ზღვარზე დგანან, იმიტომ რომ პლანეტა მერკური ასევე მიმდინარე კვირის მანძილზე შეიცვლის პოზიციას, ის გადადის თავის სიძლიერის ზონაში, ტყუპის ზოდიაქოს ნიშანში უნდა გადაინაცვლოს, რაც იმას ნიშნავს, რომ მინიმუმ გამარტივდებიან ტყუპის ნიშნით დაბადებული ადამიანები. ძალიან ბევრის ცხოვრება შეიძლება დასრულდეს შესაძლოა მოკლევადიანი პერიოდი, როდესაც მათ უწევდათ ვიღაცის მაგერად მოიგვარებინათ რაღაც გარკვეული საქმეები, ვიღაც მაგერად
რაც შეიძლება იმუშავოთ, ასევე არ არის გამორიცხული. შესაძლებელია ასევე დასრულდეს პერიოდი, როდესაც რაღაც ფინანსური ვალდებულებები შეიძლება ჩახუროთ, რომელიც უკავშირდება თქვენს ახლო წრეს, გარემოცვას, დებზმებს, ნათესავებს, მათთან ურთიერთობა შეიძლება საბოლოოდ გაარკვიოთ. ასევე თუ კი ბოლო ერთი კვირის მანძილზე რაღაც გენიალური იდეა მოგვიდა თავში და არ არის გამორიცხული, მინდა გითხრათ ზოგიერთ შემთხვევაში ეს აღწევა იქნებოდა, შესაძლოა უკვე დაიწყოთ ამ იდეებზე საუბარი და მათი რეალური გახორციელების გზები და მეთოდებიც კი შეიძლება უკვე გამოიკვეთოს თქვენს ცხოვრებაში. ასევე ძალიან ძალიან კარგი პერიოდია მოკლევადიანი გადაადგილებებისთვის, სწორი კომუნიკაციის წამოსაწყობად, ახლა უკვე თქვენი მართველი სიძლიერის ზონაში გადადის. ერთადერთი აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ რაკიღა ახალთვარეობა თქვენ დიაკოსტიშენში უწევს, თქვენ შეიძლება ზუსტადაც რომ თქვენ ხართ ის, ვინც შეიძლება გაიგოს ესეთ ინფორმაცია, ხელი მიუწოდოთ შეიძლება ესეთ ინფორმაციას, რომელიც ცოტა შოქს ჩაგაგდებთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი კიდევ უფრო მეტად დაგანახებთ იმას, რომ ცხოვრებას მარტივად უნდა შეხედოთ, ეძებოთ ყოველთვის ალტერნატიული გზები და დაინახოთ მრავალპლანიანად და არ უყუროთ სწორხაზოვნად მოვლენებს, სიტუაციებს და ადამიანებს. კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნი დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხებათ, მათ ცხოვრებაში ეს კვირა, მიმდინარე კვირა საშუალებას იძლევა რაღაც პერიოდი მიხვდეთ უფრო სწორად, შეიძლება დასრულდეს კიდეც რაღაც პერიოდი, რომელიც უკავშირდებოდა მნიშვნელოვან ვალდებულებებს. შესაძლებელია დაასრულოთ რაღაც პროექტი, გათავისუფლდეთ ისევ და ისევ რაღაც კონკრეტული ვალდებულებებისგან და საბოლოო ჯამში მიხვდეთ, რომ აი თქვენთვის ხო თქვენ თავთან მარტო დარჩენა გინდათ, იმიტომ რომ კირჩხიბებში ისე როგორც არასდროს მომატებული არის სურვილი ისარგებლონ თუნდაც კუთვნილ შებულებით. ძალიან ბევრ ადამიანს კირჩხიბის ნიშნით დაავადებულს ურჩევდი, თუ საშუალება გაქვთ რა თქმა უნდა, თუ გარემოები ამის საშუალებას გაძლევთ, წახვიდეთ შებულებაში და ისვენოთ, იმიტომ რომ ახლა ყველაზე მეტად გჭირდებათ ეს რაკიღა ეს პლანეტები ზუსტად თავმოყრა თქვენგან მე-12 ნიშანში. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ენერგეტიკაც ცოტა შესუსტებულია, ამასთან ერთად გადის თქვენამდე ზოდიაქოს ნიშანს, ყუპები თქვენამდე ზოდიაქოს ნიშანია. ასევე ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ჯერ არ დაბადებულ ხართ, ხუმრობით იყო, იმიტომ რომ კიჩხიბებს დაბადების წინა პერიოდი აქვს და რა თქმა უნდა ამ დროს ენერგეტიკა შესუსტებულია და კარგი იქნება თუ კი თავს დაზოგავთ, რამდენად შესაძლებელია და ყველაზე მეტად რასაც გირჩევთ მიმდინარე კვირის მანძილზე და განსაკუთრებით ზუსტად ახალმთავრებას, იმიტომ რომ თვარი კიჩხიბს მართავს არ დაგვიწყეს, თუ თქვენ დასვენება გჭირდებათ, თუ თქვენ ადამიანის გარშემოყოფი ადამიანების მხრიდან მეტი ემპათია გჭირდებათ, ნუ დაიჭერთ გაბუტული ბავშვის პოზიციას, უბრალოდ დაარქვით ყოველთვის თავის სახელი, ისაუბრეთ, ილაპარაკეთ და დამიჯერეთ, თქვენ მოგისმენენ, გაგიგებენ თქვენ და გასაოცრად და გაგითვალისწინებენ კიდეც და დაგზოგავენ. ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ კი არ შეგეშინდებათ, რომ ვისაუბროთ. ლომის ზოდიაქოს ნიშნი დაბადებულ ადამიანებს შეეხებათ. მიმდინარე კვირა ლომისთვის არის საკმაოდ ეფექტური, მინდა გითხრათ. ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ლომის ნიშნით არის დაბადებული, მინიმუმ საუბარს დაიწყებს სამომავლო გეგმებზე. შესაძლოა თქვენ ცხოვრებაში გამოიკვეთოს რამოდენიმე ალტერნატიული გზა ან მეთოდი, რა კუთხით გინდათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება. ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც ლომის ნიშნით დაიბადა, ასევე ძალიან აქტუალური იქნება საკითხები ურთიერთობის დათბობის, გამარტივების, გაუმჯობესების, შეძენილ ნათესავებთან, დებთან, ძმებთან, ახლო წრის გარემოცვის ადამიანთან. ასევე ბევრის შემთხვევაში გამარტივდება სიტუაცია, სადაც გჭირდებათ მარტივად იოლად არას თქმა, ისე რომ არ შეგრცხვეთ თუნდაც საკუთარი სისუსტის გამოვლინების, იმიტომ რომ მიმდინარე კვირის მანძილზე ძალიან კარგი იქნება თუ კი თქვენ აი ამ თემებს კარგად გამოიყენებთ. ასევე ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, ვინც არის ლომის ნიშნით დაბადებული, იწყება ძალიან საინტერესო პერიოდი და რა თქმა უნდა გადაწყვეტილების მიღების პერიოდი, რომ კიდევ რაღაც ისწავლოთ, ისწავლოთ პრაქტიკაზე. შესაძლოა ახაც ბევრი რამე უკავშირდება ეს გადაადგილებას, ახალი ადამიანების თქვენ ცხოვრებაში გამოჩენას, თუ კი თქვენ გაქვთ პედაგოგიური გამოცდილება, იმიტომ რომ ნიჭი, ზოგადად პედაგოგიური ნიჭი ყველას აქვს ლომის ნიშნით დაბადებულ ადამიანს, ლომი თეატრალური და პედაგოგიური უნარებით გამორჩეული ზოდიაქოს ნიშანია. სავსებით შესაძლებელია კონდეთ შანსი გაგიჩნდეთ, ასწავლოთ და თქვენი პრაქტიკა თეორიის დაგროვილი ცოდნა უკვე პრაქტიკაზე გადასცეთ თქვენზე ასაკით უმცროს
ან გამოცდილებით შესაძლებელია ნაკლები გამოცდილების მქონე ადამიანებს და ეს თქვენც მოგეწონებათ და მათთვისაც ძალიან ნაყოფიერი იქნება საბოლოო ჯამში ეს თანამშრომლობა. ქალწული ზოდიაქოს ნიშნი დაბადებულ ადამიანებს შეეხება და პრინციპში ვთქვი კიდეც რომ პლანეტა მერკური, რომელიც ქალწულებს და ტყუპის ზოდიაქოს ნიშნის დაბადებულებს მართავს, გადადის თავის სიძლიერის ზონაში. ეს არის ძალიან კარგი ერთის მხრივ, იმიტომ რომ საშუალება გექნებათ ცხოვრების რაღაც პერიოდი, წინა პერიოდი, წინა ორკვირიანი თუნდაც რომ სადაც გიწევდათ მაგალითად კონცენტრაცია მოგეხდინეთ მხოლოდ საქმეზე, რაღაც კონკრეტულ მიზნებზე, გემუშავათ ან პასუხისგებლობა აგეღოთ თქვენი ახლობელი ადამიანების დაცვა, დებისმების თუნდაც მათ საჭიროებაზეც იყოს შეიძლება თქვენი რაღაც ცხოვრების გრაფიკი მორგებული, მათგან გამომდინარე შესაძლებელია ცოტა ნელა მიდიოდით რაღაცას, ასე ვთქვათ, სტრაფი ნაბიჯების გადაგმას ვერ ახერხებდით თუნდაც. შესაძლოა ეს ასევე ეხებოდა თქვენ საყვარელ ადამიანებსაც და გჭირდებოდათ, ასე ვთქვათ, მათ სანგარიშის გაწევა იმისთვის, რომ ამიტომ ვერ, ასე ვთქვათ, ვერ ახერხებდი აგეჩქარებინა ცხოვრების ტემპი. და ახლა უკვე შეგძლიათ ცხოვრების ტემპის აჩქარება და პლუს ამას თქვენ შემთხვევაში თუკი თქვენ რაღაცა მნიშვნელოვანი პროექტი დაასრულეთ, იმიტომ რომ არ არის გამრიცხული რომ რაღაცა დაასრულეთ, შესაძლოა დაასრულეთ პროექტი, თანამშრომლობა, საბოლოოდ გადაწყვიტეთ რომ სამსახურის შეცვლა გინდათ, მაგალითად გარემოც შეცვლა გინდათ, საბოლოოდ გადაწყვიტეთ რომ რაღაც საკითხი გინდათ გაარკვიოთ, ილაპარაკოთ დიალოგის რეჟიმში, გადახვიდეთ იქ სადაც აქამდე ბევრს ფიქრობდით, ანალიზებდით, აი ეს პერიოდი იწყება უკვე თქვენ ცხოვრებაში და ასევე ეს არის ძალიან კარგი პერიოდი ყველანაირი ტიპის ისეთი საკითხების მოსაგვარებლად, რომელიც უკავშირდება რაღაც გარკვეულ, ასე ვთქვათ, ბიუროკრატიულ თემატიკას, შეთანხმებებს, მოკლევადიან კონტრაქტებს, სტარტაპების დაწყებას თუნდაც. არ უნდა დაგავიწყოთ ესე რომ კვირის მანძილზე, ამ კვირის მანძილზე განსაკუთრებით კარგი ასპექტი გვაქვს ჯერ კიდევაც, ეს არის პუტონის და იუპიტერის კარგი ალიანსი, ეს არის ბიზნესმენების, ასე ვთქვათ, ბიზნესმენების ასპექტი. ნებისმიერი ტიპის მსხვილ ბიუჯეტიანი, ვთქვათ, რაღაც პროექტი შეიძლება ძალიან სწრაფად წავიდეს წინ და შეიძლება იპოვოთ მოკავშირეები. ქალწულებს განსაკუთრებით ეხებათ ეს. სასწორი ზოდიაქოს ნიშნი დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხებათ, ასევე პლანეტა ვენერა თქვენსაც იმოქმედებს მისი შეერთება მზესთან, ასე ვთქვათ, მისი დაწყვის პოზიცია, რაც იმას ნიშნავს, რომ სასწორი გაფილტრავს ახლო გარემოცვას და აქაც უფრო მისი დამოკიდებულება შეიცვლება ადამიანების მიმართ, ვის გარეშე შეიძლება ცხოვრება აქამდე ვერ წარმოედგინა, ან ვისი შეფასებაც მისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. შესაძლოა მიხვდეს, რომ ცოტა გაუფასურდნენ ეს ადამიანები მის თვალში, ან უბრალოდ მიხვდეს შესაძლებელია, რომ მათი ავტორიტეტი მაინც და მაინც ესეთი მნიშვნელოვანი არ ყოფილა ზოგადად, არა მხოლოდ მისთვის, საზოგადოებისთვის. და არ უნდა დაგავიწყოს ასევე, რომ მიდის ისედაც პერიოდი ამ ეტაპზე ეგრეთ წოდებული ფეიქ ავტორიტეტების გაუფასურების და ბევრი მითი კონკრეტული ადამიანების უძლეველობაზე და ესე ვთქვათ, რაღაც ხელშეუხებლობაზე, თუნდაც პროფესიულ ხელშეუხებლობაზე ჩამოიშალოს უნდა და სასწორისთვის იქნება ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, ის ძალიან ბევრ მიცს მის ცხოვრებაში ჩამოშლის და მიხვდება, რომ ეს თურმე ესე არ ყოფილა, სხვანაირად დაინახავს ბევრ რამეს და მის ცხოვრებაშიც მიდის აი ეს ეგრეთ წოდებული გადატვირთვა და აპდეიტი და ეს ძალიან ძალიან კარგია, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან შემსუბუქდებით, თქვენი ხედვები შემსუბუქდება. რაც შეეხება მორიელი ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულ ადამიანებს, ნუ გამოიჩენთ ასე ვთქვათ მესაკუთრულ დამოკიდებულებას ოჯახის წევრების და ახლო ადამიანების მიმართ და ასევე ნუ გამოიჩენთ მესაკუთრულ დამოკიდებულებას და დიქტატორულ დამოკიდებულებას, განსაკუთრებით გამოვარჩევდი თქვენი ასე ვთქვათ და თქვენ მიმართ დაქვემდებარებული ადამიანების მიმართ, თუ რა თქმა უნდა ხართ ესე ვთქვათ ადამიანი, რომელიც მართავს გუნდს, ჯგუფს, კოლექტივს და უწევს მათზე პასუხისმგებლობის აღება, იმიტომ რომ ამ ეტაპზე სიმარტივეს ალტერნატივა არ აქვს თქვენ შემთხვევაში და ძალიან კარგი იქნება ასევე თუ არ გექნებათ რეაქცია კრიტიკაზე და შენიშნებზე, იმიტომ რომ არ გამორიცხავ რომ იყოს შესაძლოა გარკვეული შენიშნები თქვენ მიმართ. შეიძლება ეს შენიშნები ძალიან ობიექტური იყოს და სულ არ იყოს სუბიექტური, თქვენ შეიძლება ეს ყველაფერი მიიღოთ რა თქმა უნდა მძაფრად და მტკინეულად და ჩემი გულწრფელი რჩევა იქნება რომ არ მიიღოთ, გულთან ახლოს არ მიიტანოთ, იმიტომ რომ შეიძლება გესმით ერთი იქეთან გამომდინარე რა კომპლექსები გაქვთ, რა გტკივათ,
და რეალურად შეიძლება საერთოდ სხვა გულის ხობენ ადამიანები, ეს განსაკუთრებით ეხება სამსახურებრივ გარემოცვას, სამსახურებრივ გარემოს ზოგადად, იმიტომ რომ მორიელისთვის აი აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი პერიპეტიები და აქაც ძალიან კარგი იქნება თუ დასკვნებს არ გამოიტანთ მხოლოდ თქვენთვის, დაჯდებით ისაუბრებთ ადამიანებთან, სხვა შორის ძალიან კარგი კვირა გაჯეტების გასაახლებლად, ავტომობილის შეძენა თუ გნებავთ და შეცვა ფანტასტიკურია, ძალიან კარგია, შესანიშნავი შესაძლებელია. გაცილებით უფრო კარგ ფასადს შეიძინოთ გაჯეტების გაახლებისთვისაც, ასევე ყველანაირი ტიპის აღჭურვისთვის ძალიან ძალიან კარგი პერიოდია, ზოგადად ტექნოლოგიურად, რომ აი მე განაახლოთ თქვენ ცხოვრებაში, ძალიან მიბესალმებით ჩვენ ამ ყველაფერს. აა შვილდოსნის ნიშნი დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხებათ, ძალიან საინტერესო ამბავი არის ის, რომ აი ზუსტად ეს მოთხნელებული სტელიუმი თავმოყრაში იმყოფება შვილდოსნის მართველთან, იუპიტერთან, რაც იმას ნიშნავს, რომ შვილდოსნები არიან ძალიან დაცულები. მათ უკან თუ კი ვინმე ლაპარაკობს, ასევე არის ხალხი, ვინც მათ ფარად, ასე ვთქვათ, შეიძლება დაუდგეს და გაამართლოს, ისე რომ ვერც კი ხვდებოდეთ შეიძლება, რომ თქვენ უკან მიდის შესაძლოა თქვენი განსჯა. აწონვა დაწონვა, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან მარტივად და იოლად შეძლებენ თქვენს დაცვას. და თქვენს ასევე თქვენ პროპაგანდას, თქვენი ისე ვთქვათ, პიროვნების, პროფესიონალის პროპაგანდას, პლუს ამას მიმდინარე კვირის მანძილზე შესაძლებელია ასევე, იმიტომ რომ თქვენ შემთხვევაში ახალთვარეობა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენს პარტნიორულ ნიშანში უწევს ტყუპები, თქვენი პარტნიორული ნიშანია, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ შემთხვევაში შესაძლოა რაღაცა ძველი ურთიერთობები, პარტნიორული ურთიერთობები საბოლოოდ დასრულდეს. ოღონდ შეიძლება ეს ურთიერთობები თქვენ არ დაგიგეგმავთ, რომ ეს სწრაფა დასრულდება, ის თავის და გარემოებები შეიძლება დაალაგდეს უახლოს 2-3 კვირის მანძილზე, როდესაც აი ძალიან სწრაფად მოხდება რაღაც ურთიერთობების საბოლოოდ დასრულება და თუნდაც რაღაც შეთანხმების შეწყვეტა. ეს არ იქნება ოღონდ რთული, ძალიან მარტივი იყოს შეიძლება, თქვენ შეიძლება გეგონოთ თავიდან შეიძლება გეგონოთ, რომ ყველაფერი ძალიან რთული იქნება, ან ვიღაც ცის გარეშე, კონკრეტული ადამიანის გარეშე ვერ წარმოგიდგენიათ რაღაც პროექტის შესრულება, მაგალითად თუნდაც ურთიერთობებს შეხება, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს შვილდოსნის ნიშნი არის დაბადებული, მაგალითად უახლოესი 2-3 კვირის მანძილზე ურჩევ, თუ კი გაქვთ რაღაც ტრავმული ურთიერთობები, რომელშიც ვერა და ვერ მოახერხეთ აქამდე წერტილის დასმა და ვერ ლაპარაკობდით, გეშინოდეთ, გელაპარაკათ, აი ახლა ყველაზე კარგი პერიოდია, რომ აი ამოთქვათ, ამოილაპარაკოთ და მიხვდეთ, რომ შეიძლება თქვენგანაც თქვენი მოპირისპირე მხარეს იგივე იტანჯებოდა და იგივე შეხვდეთ და ორივე შეგიძლიათ გათავისუფლდეთ საბოლოო ჯამში, თუ კი რა თქმა უნდა ეს ტოქსიკურ ურთიერთობებს ეხება, სადაც ყველაფერი დაფუძნებულია მხოლოდ ვალდებულებებზე და ესე ვთქვათ, ერთმანეთის მიმართ რაღაც პრეტენზიებზე და თუნდაც ძალაუფლებისთვის უბრძოლას. თხისქის ნიშნი დაბადებულ ადამიანებს რაც შეეხებათ, კვირის მეორე ნაწილი, ჯობია რომ პირველ ნაწილში დაგეგმოთ ბევრი მნიშვნელოვანი საქმე, თუნდაც მოლაპარაკებები და საერთოდ ზოგადად ყოველს ურჩევდი, რომ კვირის პირველი ნაწილი უფრო გამოვიყენოთ, იმიტომ რომ კვირის ბოლოდან უკვე შედის ძალაში საკმაოდ რთული ასპექტი, მარსის და პლუტონის დაპირისპირება გველოდება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თხისქებს განსაკუთრებით კვირის პირველ ნაწილში დაგეგმოთ, კი რამე გინათ მოლაპარაკება იქნება ეს პატარ-პატარა წვრილმანი ყოველდღიური რუტინული საკითხების მოგვარება, იმიტომ რომ ყოველფერი შეიძლება გაცილებით უფრო მარტივად წავიდეთ წინ, იმიტომ რომ უკვე მომდევნო პერიოდიდან, კვირის მეორე ნაწილიდან, განსაკუთრებით მიწურულიდან, თქვენი უშუალო მართველი სატურნი შედის კვადრატურაში და სტრეს ასპექტში შედის ვენერასთან, რაც იმას ნიშნავს, რომ შესაძლოა გართულდეს მოლაპარაკებები ყველანაირ ისეთ ურთიერთობებში, ისეთ სიტუაციებში, სადაც თემა ეხება ფულს, უძრავ ქონებას, ასევე ქალბატონებს, დედრობითი სქესის წარმომადგენლებს, ასაკით უმცროს ადამიანებს, ისევ და ისევ დედმამიშვილებს, მაგალითად ნათესავებს. ისინი შეიძლება რაღაცას ითხოვენ თქვენგან და თქვენ ფიქრობთ, რომ არანაირ უფლება არ აქვთ მოითხოვონ. ასევე სიტუაცია შეიძლება ეხებოდეთ და თქვენზე დაქვემდებარებულ ადამიანებს, იგივე პრინციპი იქნება ოღონდ, რომ თქვენ შეიძლება გეგონოთ, რომ მათ არანაირი უფლება არ აქვთ რაღაცას მოითხოვონ და საერთოდ რას ითხოვენ თვითონ არ გაუგიათ, მაგრამ ვერ გაუგიათ უბრალოდ, მაგრამ სასურველი იქნება მოусმინოთ ისე ამ ადამიანებს და სიტუაციის თუნდაც მანიპულაციური გზით განმოხტოთ, სადაც ან მარტივი გამოსავალი შეესთავაზოთ, ან დროებითი ტაიმაუტი, მაინც მინიმუმ უნდა მოусმინოთ. თუ კი ადამიანები თქვენ მათ პრეტენზიას გამოთქვამენ სასიყვარულო ურთიერთობების კუთხით, ფინანსებთან დაკავშირებით, უძრავ კონსტანტ დაკავშირებით, თუ შეიძლება ძალიან კარგი იქნება უბრალოდ არ ჩაიკეტოთ და რაღაც რადიკალური ესე ვთქვათ პოზიცია არ დაიჭიროთ, მოусმინეთ
ილაპარაკეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს. შესაძლოა შეგახსენონ გარკვეული ვალდებულებებიც ასევე, რომელიც აღებული გაქვთ, მაგრამ რაღაც მიზეზებიდან გამომდინარე ვერ ასრულებთ, ძალიან ტკივილებათაც შეიძლება შეგახსენონ, განსაკუთრებით ქალთა პერსონალს ეხება, ეს მდედრობიც ეს წარმომადგენლებთან იყოს, შეიძლება ესეთი თავისებური კონფლიქტური სიტუაცია და ზოგიერთი ადამიანი, რომელიც ხის კესნიშნით არის დაბადებული, შესაძლოა აღმოჩნდეს დილემის წინაშე პირადი და პარტნიორული ურთიერთობების კუთხითაც. შეიძლება ეს იყოს უბრალოდ ის, რომ შეგძნება გაქვთ, რომ თქვენს პარტნიორს ამ ეტაპზე რაღაც მიზეზებიდან გამომდინარე, თქვენს არ ცალია უბრალოდ და თქვენ ცოტა მიტოვებულად მარტოსულად გძავთ თავს. დროებითია ეს ყველაფერი და ძალიან კარგი აქაც თუ ილაპარაკებთ და იტყვით, რომ თქვენ მეტი ყურადღება გჭირდებათ. მოგისმენენ გაგიგებ დაგაფასებით. მერწყულის ნიშნით დაბადებული ადამიანები, მდინარე კვირის მანძილზე, ძალიან იქნებიან კვირის პირველ ნაწილში დაკავებული ყველა საკითხით, რაც უკავშირდება ბავშვებს, თუ კი რა თქმა უნდა მშობელი ბრძანდებით, ბავშვების საჭიროებას, ასევე ძალიან ბევრ დროს და რესურსს მოითხოვს ახალი პროექტები, რომელიც გინდათ ან დაიწყეთ უკვე მეგობრებთან ერთად. შეიძლება ეს იყოს რაღაც ციფრული პროექტებიც, რომელიც არ უკავშირდება უშუალოდ პირისპირ ადამიანთან კომუნიკაციას, შეიძლება ის იყოს რაღაც საქმიანობაც, რომელიც უკავშირდება ონლაინ საქმიანობა, შეიძლება იყოს, სადაც მოგიწევთ მეტი რესურსი ჭირდება და პლუს ამას მეტი სიცხილის გამოჩენაც, იმიტომ რომ თქვენ შემთხვევაში ძალიან არის გააქტიურებული ფაქტორი, ეგრეთ წოდებული მაქინაციების, როდესაც მნიშვნელოვანი არის დაიცვათ ინფორმაცია, პირადი ინფორმაცია, რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია შეიძლება და კარგიც არის პრინციპში მიმდინარე კვირის მეორე ნაწილში, თუ კი ამ ინფორმაციას ბუკვალურად არ გააჟღერებთ, მანამ სანამ არ იქნება დარწმუნებული, მაშინ ყველაფერი გამოვა და ყველაფერი სწორი, ეს თქვა სწორ კალაპოტში, ყველაფერი სწორი კალაპოტით აშენებთ. შესაძლოა იყოს ასევე ეს სიტუაციები, როდესაც წინასწარ არ უნდა გააჟღერდეს ეს ყველაფერი, თუ ეს საქმიანობას ეხება. და ბოლო ნიშანი თევზები. თევზების ნიშნი დაბადებულ ადამიანებს, რასაც ურჩევდი, არის ის, რომ ამ კვირის მანძილზე მაქსიმალურად დატვირთონ საკუთარი თავი, იმიტომ რომ გაცილებით უფრო ადვილია მოლაპარაკებებიც, კომუნიკაციაც, გადაადგილებებიც, იმიტომ რომ მომდევნო კვირა ივნისის საკმაოდ ისეთი შესაძლებელი ითქვას ცოტა უფრო რთული კვირაა და აქედან გამომდინარე თევზების ნიშნით დაბადებულებთანაც შესაძლოა გართულდეს კომუნიკაცია. თუ თქვენ ისეთი ადამიანი ხართ თევზების ნიშნით დაბადებული, ვინც მიჩვეულია გაიდლაინებით იცხოვროს, რაღაც შეთანხმებებით, მაგალითად კონკრეტული, ასე ვთქვათ, დღის წესრიგით გიყვართ ცხოვრება, მიმდინარე კვირა გამოიყენეთ ამ ყველაფრისთვის და მაქსიმალურად დატვირთეთ, ამიტომ რომ მომდენო კვირას ადვილი არ იქნება უკვე შეთანხმების ისე განხორციელება, როგორც დაგეგმეთ, ძალიან ბევრი სიტუაციის გადაგეგმა შეიძლება მოგიწიოთ, მაგალითად შეხვედრების გადაგეგმა შეიძლება მოგიწიოთ, რაღაც კორექცია შეიძლება მოგიწიოთ საკუთარ გეგმებში, ამიტომ მიმდინარე კვირა მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ. ზოდიაქოს 12-ვე ნიშანს ურჩევ ამ კვირის მანძილზე დააკვირდეს, რას ამბობს, როგორ ამბობს, საკუთარი სიტყვის ბატონ პატრონი უნდა იყოთ, თუ ხვდებით, რომ სიტყვებს ჰაერზე ისვლით, დამიჯერეთ ძალიან სერიოზული ფასის გადახდა მოგიწევთ, არა დღეს და ხოლმე, დაახლოებით 9 წლის შემდეგ. დაახლოებით, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ჩვენ რასაც ვამბობთ, რავალდებულებსაც ვიღებთ, ეს ყველაფერი ფაქტობრივად ჩაიწერება ზემოთ დავთარში, მინდა გითხრათ. ამიტომ ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი კვირაა. და ბევრ ადამიანს შეიძლება მოეჩვენოს, რომ მარტივია, ყველაფერი მარტივია, იმიტომ რომ მდინარე კვირის მანძილზე ადამიანებში არის მომონტებული აი სურვილი, რომ რაღაცას მარტივად შეხედონ, რაღაცა არ შეემჩნიონ, გასცენ ისეთი დაპირებები, რის შემსრულებლებიც არ არიან თუნდაც, იმიტომ რომ ეს სტელიუმი ტყუპის ზოდიაქოს ნიშანში კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის კოქტეილი და ზოგს შეიძლება ძალიან ესიამონოს და მოეწონოს, განსაკუთრებით სასწორებს, თვითონ ტყუპებს, მეწყულებს შესაძლოა, მაგრამ აი ზოთ ეს არის პრინციპი, რომ არ დაკარგოთ სიფრთხილე და აკვირდით სიტუაციებს, იმიტომ რომ სტელიუმს კიდევ ერთხელ გეტყვით, თავისი პირადი ცეზორი ყავს, რომელიც სტრეს ასპექტში დგას, ეს არის სატურნი და ეს არის პრინციპი, სიტყვები, საქმე, საქმე დაამტკიცეთ რა შეგიძლიათ, ამიტომ აუცილებლად უნდა დავაკვირდეთ მიმდინარე კვირას. ცუდი კვირა ნამდვილად არ არის, მინდა ვთქვა, აი ცოტა მომდენო კვირა შეიძლება უფრო რთული იყოს, იმიტომ რომ კვირის ბოლოს უკვე საკმაოდ რთული მძიმე წონოსანი პლანეტების დაპირისპირებას ვიწყებთ, ეს არის მარსი და პლუტონი და აქედან გამომდინარე შესაძლოა მსოფლიოში გამწავდეს საომარი ქმედებები, მინდა გითხრათ, რომ მარსის და პლუტონის კვადრატურა ძირითადად იწვევს ხოლმე სამწუხაროდ ესეთ ფაქტორებს. რა თქმა უნდა,
პოზიტიური, ასე ვთქვათ, მომავლის იმედით თავშიდობები ჩვენს მაყურებლებს. კარგ კვირას უსურვებ, ნაყოფიერ კვირას უსურვებ, მნიშვნელოვან კვირას უსურვებ და მომდევნო კვირას დაგებრუნდებით, რა თქმა უნდა, შესაბამისად. ხო, პირობასდებ, სოფი. იმიტომ რომ ეს ისეთი კვირა არის, რასაც გააჟღერებ, აუცილებლად უნდა შეასრულო. შაბათს, რა თქმა უნდა, გიყურებთ. ძალიან დიდ მადლობას გეტყვით იმისთვის, რომ მიყავით ჩვენთან და გვითხარი როგორ უნდა მოვიქცეთ, მოკლედ, ფრთხილად უნდა ვიყოთ, ფრთხილად უფრო მეტად, ფრთხილად ამ კვირაში. რა თქმა უნდა, გელოდებით შემდეგ ორ შაბათს ბედნიერ დღეს გისურვებთ.